გიგი უგულავაზე მეუფე სერაფიმეს ფარულად ჩაწერილ განცხადებას დღეს სავარაუდოდ წმინდა სინოდის კრება განიხილავს. საპატრიარქოში ხდომა ამ წუთებში იწყება. საუბარია იმ ფარულ ჩანაწერზე, სადაც ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტმა თქვა, რომ ქალაქის მერი პატრიარქთან ხშირად ხმამაღლა საუბრობს და ზოგჯერ ყვირის კიდეც. Უფრო კონკრეტულად, რა თემები იქნება განხილული სინოდის დღევანდელ კრებაზე, იმედა დარსალია გააშუქებს ხდომას, თუმცა მანამდე ის პირდაპირ ეთერში ჩაგვართვება. იმედა გისმენთ. საპატრიარქოში წმინდა სინოდის ხდომა ამ წუთებში იწყება. წმინდა სინოდის თავმჯდომარეა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, ხოლო სინოდს წარმოადგენს 38 მიტროპოლიტი და ეპისკოპოსი. სინოდის საპატრიარქოს ტერიტორიაზე რომ მათ კომენტარი არ გაუკეთებიათ, შესაბამისად ოფიციალურად არ არის ცნობილი დღეს სინოდი რა საკითხებს განიხილავს. თუმცა არაოფიციალურად ცნობილია, რომ სავარაუდოდ ერთ-ერთი საკითხი იქნება სტუდია GNS-ის მიერ მომზადებული სიუჟეტი ტვირის რეპორტაჟმა რამდენიმე დღის წინ ფარულად ჩაწერა. მეუფე სერაფიმე, რომელმაც უხილი გამოთქვა, რომ ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკური ზეწოლა ხორციელდება საპატრიარქოზე. საუბარი იყო გიგი უგულავაზე. მოგვიანებით გიგი უგულავამ მეუფე სერაფიმე ცილისწამებაში დაადანაშაულა და თქვა, რომ ის, რაც მეუფემ კვირის რეპორტაჟის ჟურნალისტ განუთავსა, აბსოლუტური ტყუილი. ჩვენ შეგვიძლია კვირის რეპორტაჟის ეს ინტერვიუ გამეორებით ვნახოთ. სულ უგულავად ესენი არიან. ესენი ერევიან, სულ აუებნებიან ხან მას დივანს, ხან იმას. ასეთი ნაკლები არიან. რომ აი ეს ხოსოს ოქტომბრის რომას ისინი ადამიანური მასე დონეზე იუბნებენ. ყველაზე მთავარი გიგულავა ის მოდის, იმას აქ მთელი გავლენა. ის პირადად პატრიარქზე მიდის. და ძალიან ხმამაღლა საუბრობს ხოლმე. როგორ არა, მაშინ ხმამაღლა კი არა, ყვირო და გაცემ. ადელაწერა კი ბიჭი, მოწამენ. ეს ეთერში გასვლის შემდეგ ჟურნალისტმა ნათია თოიძემ ბოდიში მოუხადა მეუფე სერაფიმეს, თუმცა აღნიშნა, რომ ის არის ჟურნალისტი, დამოუკიდებელი ჟურნალისტი და მას უფლება ჰქონდა ის, რაც ხდება რეალურად საპატრიარქოსა და ხელისუფლებას შორის, ანუ საუბარია პოლიტიკურ ზეწოლაზე, ხალხის ყურადღების მისულიყო ეს ინფორმაცია. ჩვენ შეგვიძლია ერთ-ერთი საპატრიარქოს ერთ-ერთი წარმომადგენლის შეფასება მოვისმინოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. თუ გაინტერესებთ უბრალოდ ჩემი აზრი, ჩემი აზრი, ასე ჟურნალისტი ესე არ უნდა იქცეულოს. აი, დიდი ბარათთან დაკავშირებით ის ფოტო რა ალტერნატიული საშუალება კი ისტორია. იქნება ამაზე. იმიტომ რომ ეს არის ადამიანის დემოკრატიული უფლებების შელახვა. მე მაკონტროლებ თქვენ უკვე. აი, ამიტომ ჩვენ პირადად მეც ვაპროტესტებ ამას და ვითხოვ ალტერნატიულ საშუალებას. იქნება თუ არა შეიძლება ალტერნატიულ საშუალებას? მე მგონი იქნება, აი, ნახეთ. აი, ლა ველოდები. სავარაუდოდ დღეს განიხილავენ ასევე სინოდის ხდომაზე ელექტრონული მოწმობების ალტერნატიული ვარიანტის შემოღების შანსებს. ეს იყო იმედა დარსალია და პირდაპირ ჩართვა საპატრიარქოდან. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მეუფე სერაფიმეს განცხადება სავარაუდოდ სინოდის დღევანდელი კრების ერთ-ერთი თემა იქნება.